ამერიკის შეერთებული შტატების არმიის ამერიკული სარდლობის ხელმძღვანელი გენერალ-ლეიტენანტი ფრედერიკ ჰოჯესი ეროვნულ სასწავლო ცენტრ კრწანისის ეწვია და სწავლება დიდგორი 2014-ის მიმდინარეობას პირადად გაეცნო. სასწავლო ცენტრში ამერიკელ გენერალს მასპინძლობა გენერალური შტაბის უფროსმა ვახტანგ კაპანაძემ და მისმა პირველმა მოადგილემ ბრიგადის გენერალმა ვლადიმერ ჩაჩიბაიამ გაუწიეს. სწავლება ერთდროულად სამ სამხედრო ნაწილში კრწანისში, სენაკსა და ბაზიანში მიმდინარეობს. დიდგორი 2014-ის სამთავრობო უწყებათა შორის სამეთაურო საშტაბო სწავლებას წარმოადგენს, რომელშიც შეიარაღებული ძალების სხვადასხვა დანაყოფებთან ერთად ჩართულია შინაგან საქმეთა სამინისტროს სამხედრო დანაყოფებიც. დღევანდელ წვრთნებში პირველად მონაწილეობს საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და სამოქალაქო ოფისის შესაბამისი დეპარტამენტებიც. მოხარულები ვართ, რომ მოახერხა გენერალმა ჩამოსვლა. სხვა შორის აღნიშნა, რომ ეს არის პირველი ქვეყანა, სადაც თავის დანიშვნიდან ეწვია. მოხარული ვარ, რომ ეს ქვეყანა საქართველოა. ნამდვილად მოსწონს ის, რასაც ხედავს. და აი ამ ყველაფერში ამერიკელების, აი გერმანიაში ამერიკული წარმომადგენლობის დიდი დახმარება, რითაც აი ჩვენ ვავითარებთ ჩვენ შეღებულ ძალების მართვისა და კონტროლის სისტემას. სიახლე არის ასევე ის, რომ მონაწილეობს სამოქალაქო სექტორი, მინისტრის მართვის ცენტრი არის ჩამოყალიბებული თვითონ სამინისტროში. სიახლე არის ასევე ის, რომ კიბერ უსაფრთხოების ბიუროც მონაწილეობს ამ სწავლებაში. გასულწინდან შედარებით არის უფრო მასშტაბური და გეგმავთ ამ სწავლების მომავალში უფრო გაზრდას. ამერიკის შეერთებული შტატების არმიის ევროპული სარდლობის მეთაურად ორი კვირის წინ დავინიშნე. ეს გახლავთ ჩემი პირველი სტუმრობა უცხოეთში და ჩემი პირველი ვიზიტი საქართველოში. დაკვირდებით მიმდინარე წრთნას. ძალზე შთამბეჭდ დავია წრთნების მიმდინარეობის ხარისხი. სწავლების სცენარი აბსოლუტურად დახვეწილია. ვამაყობთ იმით, რომ ამერიკის არმიის წარმომადგენლებიც არიან ამ სწავლებაში ჩართული და ქართველ კოლეგებს სწავლების წარმატებით განხორციელებაში უჭერენ მხარს. სარდლის თანამდებობაზე დანიშნვის შემდეგ პირველი ქვეყანა, რომელსაც გენერალი სტუმრობს, საქართველოა. ეს მეტყველებს საქართველოსთან ამერიკის შეერთებული შტატების მჭიდრო თანამშრომლობაზე. აღნიშნული პარტნიორობა საქართველოს თავდაცვითი შესაძლებლობების გაზრდისკენაა მიმართული. ჩვენ ასევე გამოუხატეთ მადლიერება საქართველოს წვლილის გამო, რომელიც თქვენს ქვეყანას ავღანეთში მიმდინარე ოპერაციაში შეაქვს. ეს ვიზიტი ასევე გახლდათ კარგი შესაძლებლობა შევხვედროდით თავდაცვის სამინისტროს ახალ ხელმძღვანელობას.